სახელწოდების რო არის ფაქტიურად ადმინისტრაციული თუ მოგვიგულე ის შეკეთები არ არის ამ დედოფლის გასაშვები რეპუტაცია წარმოიქმნება დიდი იყო სახელმწიფოს მონაწილეობა როგორც მოსავლის დაბინავების კუთხით, ასევე სხვა პროექტების განხორციელების დროს, ასევე მექანიზაციის პროგრამა, როგორც ისეთ წელს გაგრძელდება აუცილებლად მომავალს და წელს წარმატებულად განხორციელდა, ასევე სხვა პროექტები, რომელიც სამინისტროში მიმდინარეობდა, სამინისტროს ზედამხედველად მიმდინარეობდა სხვადასხვა რეგიონებში, ნაწილი მათგან უკვე დასრულებულია, ნაწილი კვლავ მიმდინარეობს და ჩვენი მეტი გვაქვს, რომ მომავალ წელს გადახალისებული პრიორიტეტებით უფრო მეტი სამუშაო გაკეთება სოფლად.